ჩვენ ამაზე საგანგებო ეხა ჩვენი პარტია საგანგებო განცხადებასაც ამზადებს ეს უკიდურესად საგანგაშო განცხადება, იმიტომ რომ ამე გვიქვის ქართულებსები, მაგრამ კიდევ ერთი ნაბიჯი, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ გმირებს, რომლებიც თავს წირავენ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, გმირებს, რომლებიც ებრძვიან იმპერიას, იმისთვის რომ დაგვიცვან ჩვენ, უპირისპირდება პუტინთან ერთად დღეს ბიძინა ივანიშვილი, ღიად, უკვე პირდაპირ ამბობენ. Amitom, amas tu gabedaven, amazet sauceobat, ikneba shesabamisi dasqvelebi da shesabamisi pasuxi. Me ar mgonia ro sheuratsqop am gmirebi sakmaud zuri dauchda sazogadoebli reaktsiis tvalsazrisit kartuloznebas chven vnakhet mat ar gauvidat a es tavkhedoba da dumini am dagupis shemdeg kide upro ar gauvat am adamianebi sheuratsqop. Da bologet khona agentemze ra sheileba insiderits gamozieba da ეს არის ბიზური. Პუტინი და ივანიშვილი, პუტინი და ივანიშვილი არის ერთადერთი, ვინც დღეს ბინძურ კამპანიას აწარმოებს იმ ადამიანებს, მიმართ ვინც ებრძვის იმპერიას. წერტილი, განარჩენი, ამას არავინ არ შეგუება, ამ ხალხს ჩვენ ლაპარაკობთ, პატივით უნდა დავხვდეთ, მოვფრთხილდეთ, ვიამაყოთ, მთელი მსოფლიო ამ და ესენი ბედავენ, მსგავსობა, ეს ილუსტრაცია, კიდევ ერთი.